დღეს ნინოობა მართლმადიდებლური ეკლესია დღეს ესწავლთ წელიწად შეურჯერ 1 ივნის წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის დღეს და 27 იანვარს მისი გარდაცვალების დღეს აღნიშნავს. რელიგიური სწავლების თანახმად ქართველთა განმანათლებელი წარმოშობით კაბადოკიიდან იყო. მისი მამა ზაბულონი საფრანგეთის განმანათლებლად მიიჩნევა. წმინდა ნინო ვაზის ჯვრით საქართველოში მეოთხე საუკუნეში შემოვიდა. წმინდა ნინოს ქადაგებით საქართველოში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად 326 წელს გამოცხადდა. ყველას გულითა და დილოცავ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს არის წმინდა ნინოს ხსენება. ყველა ერს, ყველა ხალხს ყავს განსაკუთრებული მფარველი, რომელთა მიერაც ისინი განათლებულნი იქნენ ქრისტეს სარწმუნოებაში, ქრისტეს მცნებები ისწავლეს, ქრისტიანულ ცხოვრება. ჩვენთვის ასეთი განსაკუთრებული მფარველი არის წმინდა ნინო, რომლის მოღვაწეობით, რომლის ქადაგებითაც ჩვენი ერი გახდა ქრისტიანი.